კეთილშობილ ქალს დახლი დარის ადგილისურ სასტუმროში, ან გასტინიცაში, რადგან ამ საქმეში ნამყოფია და გამოცდილი. მე-19 საუკუნის ბოლო მეოთხედში დასაქმების მსურველი ქალები ხშირად ამ ტიპის კერძოობითი საგაზეთო განცხადებებით ცდილობდნენ სამსახურის შოვნას. ეს ის დროა, როცა ამბობდნენ, ქალებმა მტკიცებილი კი გაკვალეს იმ ადგილებში შესასვლელად, რომელთა კარი მათთვის აქამდე დახშული იყო. ძველ თბილისში ქალთა დასაქმება რთული და კომპლექსური თემა გახლდათ. მით უფრო იმ აბსურდული საბუთების გათვალისწინებით, სხვადასხვა სფეროში ქალთა დასაქმების მოწინააღმდეგენი რომ იყვნენ აღჭურვილნი, ქალი სუსტი არსებაა და შრომას ვერ შეძლებსო. მიუხედავად ამისა, თბილისში ქალები აქტიურად ცდილობდნენ დასაქმებას და თავისი შრომითი უფლებების დაცვას, რის შესახებაც ცნობები ძველ ქართულ პრესაშიც გვხვდება. ამ ცნობებით ვიგებთ, რომ ქალები მუშაობდნენ მასწავლებლებად, მებიაქალებად, რკინიგზის თანამშრომლებად, მსახიობებად, მკერავებად, ძიძებად და ასე შემდეგ. თუმცა მათი კარიერული გზა იავარდით არ ყოფილა მოფენილი. გენერალი მაჯდ ოს-სალტანე, რომელმაც თბილისში მე-19 საუკუნის მიზურულს იმოგზაურა, საკუთარ მოგონებებში წერდა. სიონის უბანში იყო ერთი მაღაზია, რომელიც მომსახურეობას უწევდა მოსახლეობას. აქაურ მოსამსახურე ქალებთან ხელშეკრულების დადება შეეძლო ყველას, ვისაც სურდა ბინაზე მომსახურება. შეთანხმება გარკვეული წესით ხდებოდა. მსურველები თავის მისამართს უტოვებდნენ დაწესებულებას. დაწესებულება კი საჭიროების მიხედვით უგზავნიდა მათ მოსამსახურეს. ყველაფერთან ერთად, ამგვარი დაწესებულება ალბათ გარკვეული გარანტიაც იყო, რომ ახალგაზრდა ქალი მოტყუებული არ დარჩებოდა. და თუ კი დამსაქმებელთა მხრიდან უსიამოვნებას ვერ აიცილებდა თავიდან, ძალადობის მსხვერპლი მაინც არ გახდებოდა. ძალადობრივი შემთხვევები კი ძველ თბილისში დიახაც რომ ხდებოდა. ბინაზე მომსახურე ქალთა შორის მრავლად იყვნენ ძიძებიც, რომელთაც ზოგჯერ არა მხოლოდ ბავშვებისათვის თვალყურის დევნება, ანუ საკუთარი მოვალეობის პირნათლად შესრულება, არამედ აბეზარ გამვლელებთან განკლავებაც უხდებოდათ. თბილისში დასაქმებულ ძიძათა რიცხვში ყოფილა ერთი ახალგაზრდა იმერელი ქალიც, რომელსაც ბაღში, სადაც ბავშვს ასეირნებდა, მიღაც შეგირდი ასდევნებია და მოსვენება არ მიუცია. შეწუხებულმა ქალმა მიმართა წკეპლას და ერთი თუ ორი მისცხო პატარა ლოველასსა. ზურგამწვარმა მოარშიყე მალე იკადრა მოშორება და ბაღიდან იქნა ლტოლვილი, კითხულობთ გაზეთ ივერიაში. თვით დასაქმებული ქალებისათვის შემოსავლის კარგი წყარო უნდა ყოფილიყო მაჭანკლობა, საქმიანობა, რომელიც არც ისე ღიმლის მონგრელი იყო, როგორც ეს დღეს შეიძლება ჩანდეს. ოჯახების შექმნისას, კარგი მზითვის გახერხების საქმეში მაჭანკლები ხშირად საკვანძო როლს ასრულებდნენ, მაგრამ ქალაქში არც მათი არაკეთილ სინდისიერი საქციელი უკვირდათ. ფინანსური სარგებლის სანაცვლოდ, ამ საქმიანობაში ჩართულ ხალხს უმზითვო, მაგრამ ლამაზი ქალები არაერთხელ მიუთხოვებიათ ასაკით, თუ სხვა კრიტერიუმებით შეუფერებელი, მაგრამ შეძლებული მამაკაცებისთვის. ამასთანავე, თან არც თუ იშვიათად, მაჭანკლები პროსტიტუციაში ქალთა ჩართვის უკანონო, მაგრამ შემოსავლიან საქმეშიც იღებდნენ მონაწილეობას. რიგი სუბიექტური თუ ობიექტური მიზეზების გამო ძველ თბილისში განსაკუთრებული მნიშვნელობა ჰქონდა ქალთა დასაქმება სამედიცინო სფეროშიც. ამის შესახებ კი უკვე მომდევნო სერიაში გიამბობთ.